როგორ მიმდინარეობს ცჰეპატიტის მკურნალობა კორონავირუსის ფონზე? თემასთან დაკავშირებით ექიმი ჰეპატოლოგი კახა ჩომახიძე ისაუბრებს. გურესამობით, დიმამშვიდობისა, დიდი მადლობა გადაცემაში. მაყურებლებს. დავიწყოთ ზოგადად ცჰეპატიტზე საუბარი, საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა, ვიცით და იცის მაყურებელმა, რას ნიშნავს და როგორ, თუმცა მაინც მოკლედ მიმოვიხილოთ ზოგადად ცჰეპატიტი რას ნიშნავს და შემდეგ რა თქმა უნდა კორონავირუსსაც შევეხებით. Hepatitis ზოგადად უძლის უჯრედების ანთებაა, უძლის ქსოვილის ანთებაა და ცჰეპატიტი უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს დაავადება გამოიწვია უშუალოდ ცე ვირუსმა. ანუ მნიშვნელობა აქ ის, რომ ძალიან ბევრს ადრეც და დღესაც უჩნდებათ კითხვა, შეიძლება თუ არა ცეს ბეში გადაყვანა და ასე შემდეგ. აბსოლუტურად განსხვავებული ეს არ არის სტადიები. ხო, სტადიები არ არის ეს, ეს არის უშუალოდ ცე ვირუსით გამოწვეული უძლის ქსოვილის ანთება. სტატისტიკურად დღევანდელ სტატისტიკას ზუსტად ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ სანამ 2015 წელს დაიწყებოდა ცჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა საქართველოში და ეს ერთადერთი იყო მაშინ საქართველო, სადაც ეს პროგრამა არსებობდა, ანუ ხელმისაწვდომი იყო ყველა ცჰეპატიტიანისთვის და დღესაც იგივეა. 7% მოსახლეობის, დაახლოებით 7% იყო ინფიცირებული ამ ცვირუსით. დაიწყო პროგრამა და საკმაოდ წარმატებული პროგრამა შემიძლია თქვა, უამრავი ადამიანი, ვისაც კი ამის სურვილი გაუჩნდა და მე დღესაც მიყვეს, თუნდაც დღეს რატო არ უჩნდება სურვილი, რომ სრულად უფასოდ მიიღონ ეს ძალიან ძვირადღირებული პრეპარატი და ძალიან დიდი შანსი მიიღონ იმის, რომ განიკურნონ, ნუ მაინც არ მოდის ხალხი, აი თუნდაც იმ რაღაც შიშების გამო. აბსოლუტურად გაუგებარია. საერთოდ გაუგებარია, მით უმეტეს თუ კი ამ პროგრამამდე ჩვენ სანამ მკურნალობდით პაციენტებს, საკმაოდ ისიც ძალიან ძვირი იყო, მაგრამ უამრავი გვერდითი მოვლენების მქონე პრეპარატით. ეხლა უმტკივნეულოა ეს ამ ტამლის მიღება, არანაირი გვერდითი მოვლენები, ნუ ძალიან იშვიათად და ძალიან მსუბუქია. შედარებაც კი არ არის იმ ძველ პრეპარატებთან შედარებით. რა გვერდითი მოვლენაც არ უნდა ქონდეს, ეს არის შანსი სიცოცხლე გააგრძელო. უბრალოდ ვერ ხვდები, რა გვერდითი მოვლენა შეიძლება იყოს ამის საფერწოდ. სამწუხარო ის არის, რომ აი პაციენტები, რომელსაც იცის, რომ აქვს ჰეპატიტი და აი ამ რაღაც შიშის გამო არ მოდის სამკურნალოდ, მიყავს თავის მდგომარეობა, მე იმდენად დამძიმებულ, აი იმდენად ძიმდება ეს პაციენტი, ანუ ხდება ციროზის განვითარება, ანუ იქ ათასი სხვა კიდე პრობლემები. შემდეგ კი ცჰეპატიტიდან შეიძლება განიკურნოს, მაგრამ ციროზი და ეს მსგავსი გართულებები უკვე შეუქცევადია. და ამიტომ აქამდე არ უნდა მივიდეს პაციენტი. ბატონო კახა, გადადების რისკს ამცირებს თუ არა ელიმინაციის პროგრამა? იმიტომ რომ თუ ნაკლები დაავადებული ადამიანი იქნება, შესაბამისად გადადებაც პროცენტულად ნაკლები იქნება, ხო? აი მას შემდეგ, რაც ეს პროგრამა ჩაეშვა, ასე ვთქვათ, საქართველოში, ხომ არ არსებობს რამე სტატისტიკა გადადების თვალსაზრისით? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ცჰეპატიტი არ ემართებათ მხოლოდ გარკვეულ ჯგუფებს, ხო? ცჰეპატიტი შეიძლება ბავშვსაც ჰქონდეს, ქალბატონსაც ჰქონდეს, ორსულსაც. აი ეს გადადება როგორ? სტატისტიკას ვერ გეტყვით ნამდვილად, მით უმეტეს ახლა ამ მომარტვიანობა. მომარტვიანობა არც მომატებულა, არც შემცირებულა. ნუ იმ პირველ პერიოდში, როდესაც პანდემია დაიწყო, თავისთავად შემცირდა მომარტვიანობა, თუნდაც каранტინის გამო, თუნდაც იმის გამო, რომ მთელი ყურადღება გადასული იყო ამ COVID ინფექციაზე. დღესდღეობით მომარტვიანობა არც მომატებული, არც შემცირებული. ანუ იგი ჩემ პირადი გამოცდილებით ვამბობ ამას, იგივენაირად გრძელდება. რაც შეეხება გადადების სიხშირეს, სანამ პროგრამა დაიწყებოდა, სამინისტრო სახელმწიფომ აბსოლუტურად შემოწმდა ყველა კლინიკა, ყველა სილამაზის სალონი, ყველა ტატუ სალონი და ასე შემდეგ, იმისთვის რომ დაცულ ყოფილიყო აი ყველა ეს ყველა გადადების ყველანაირი გზა მოსპობილიყო აი დაწესებულებებიდან. როგორ უნდა აღმოაჩინოს ზოგადად ადამიანმა, რომ აქვს ცჰეპატიტი, თუ აქვს რაიმე სიმპტომი? პრაქტიკულად სიმპტომი ცჰეპატიტის ყველაზე ხშირი გამოვლინება არის ზოგადი სისუსტე და ადვილად დაღლა. თუმცა ესეც შეიძლება არ ქონდეს, ანუ ამ დაავადებას როცა აღმოჩნდა და მე ნელა შესწავლა რომ დაიწყო, ნაზი მკვლელი შეარქვეს, იმიტომ რომ არანაირი კლინიკური გამოვლინება პრაქტიკულად არ აქვს. ძირითადად აღმოჩენის საშუალება არის, რომ თუ ადამიანი თვლის, რომ ის არის რისკ ჯგუფში, არსებობს მაგის ანალიზი, ეს არის ანტისხეულების გამოკვლევა, თუმცა ის თუ დადებითია ჯერ კიდე არ ნიშნავს ოც ჰეპატიტი. აი მე უკვე პროგრამის ფარგლებში ეს ყველაფერი ხდება სახელმწიფოს ხარჯზე, ასე ვთქვათ, უფასოა და ამიტომ ამის გამოკვლევა თავისუფლად შეიძლება. რა თქმა უნდა, ერთჯერადად, ეხლა ვისაც რამდენჯერ მოუნდება კვირაში ერთხელ ეს არ ხდება, მაგრამ ერთჯერადად გამოკვლევა თავისუფლად შეუძლია ყველას.
თუ კი ის თვლის, რომ შეიძლება მას ქონდეს ეს ჰეპატიტი, შეიძლება აი რისკ ჯგუფიდან გამომდინარე რაღაც შეხება ქონდა, ესეთ საგნებთან, რომელიც შეიძლება დაინფიცირებული ყოფილიყო, არ არის ჯგუფში, მაგრამ ნუ შეეხო ამ საგნებს, აუცილებლად სისხლიანი კონტაქტი უნდა იყოს და სისხლის გარეშე ეს დაავადება არ გადადის. ანუ ძალიან ხშირია, რომ მეკითხებიან, ცალკე ხორნა ქონდეს, ხო, ჰაერით ხო არ გადადის, პირადი ნივთები ოჯახში ხავს, მაკრატელი, საპარსი, ეს ყველას თავისი უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჭიქა, ყოვზი და ასე შემდეგ, ამისთვის იზოლირება პაციენტისთვის არ არის საუბარი. ერთგვარი დისკრიმინაციის მსხვერპლნი ხდებიან ხოლმე ცეჰეპატიტით. აი, ბევრჯერ გამიგია მაგალითად, რომ მალავენ საქართველოში ცეჰეპატიტი რომ აქვთ. იმის გამო, რომ მაგალითად ვინმე სამსახურში მათ მიღება არ გადაიფიქროს, ვიღაცამ აი ელემენტარულად თქვენ როგორც ამბობთ, სუფრასთან შეიძლება არ დაჭდეს მასთან ერთად, რომ რაღაც შიში კონდეს, რომ არ გადამედოს. სუფრის რა მოგახსენოთ, მას მსგავსი დისკრიმინაცია არც გამიგია, რაც შეეხება სამსახურებს, ძალოვან სტრუქტურებში მიიღება ქრონიკული ჰეპატიტებით ბეიქნება თუცე, იქ წინასწარ შემოწმება ხდება, ასე რომ რაც არ უნდა დამალოს, გამოკლება მაინც ხდება და ნუ არც არის მიზანს შეწონილი, იმიტომ რომ ძალოვან სტრუქტურას თავისი სპეციფიკა აქვს მუშაობის, თავის რეჟიმი და აქედან გამომდინარე არ შეიძლება ამ პაციენტის იქ მუშაობა. დანარჩენი სხვა სამსახურებში ნამდვილად არ არის, მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში მსგავსი დისკრიმინაცია. შვენიერია თუ არ არსებობს. ბატონო კახა, კოვიდის ფონზე როგორ ხდება მკურნალობა? აი, ბევრი ექიმი ამბობს მაგალითად, რომ კოვიდის ფონზე მომართვიანობა მიკლო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ დაავადება გაქრა, ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ხალხს მოსვლის ეშინია. როგორც უკვე გითხარით, ჩემი პირადი გამოცდილებით არ შემცირებულა. პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, შემცირდა. Ну, გარკვეული, თუნდაც იმის გამო, რომ მთელი ყურადღება კოვიდზე იყო გადატანილი, მაგრამ შემდეგ ნენელა, ну, დავარქვათ ესე მიეჩვიეთ ხალხი ამ კოვიდის არსებობასაც უკვე და მომართველობა ისევ აღდგა და ჩვეულებრივად გრძელდება. თვითონ კოვიდი, ეს კორონავირუსი, აი ხა უკვე ბოლო აი რაც დაიწყო პანდემია, მუდმივად ჩვენ ყველა პაციენტი ვინც წვება გამოკლება ბეზეც და ცეზეც ხდება. აი ვისაც აქვს ჰეპატიტი, მითუმეტეს თუ ის გართულებული ფორმაა, საკმაოდ სერიოზული დაავადება მოგესალებათ ეს კორონავირუსული ინფექცია, ну ხელა კატასტროფა მოხდა, წელიწადი და უკვე 2 წელი ხდება. ის გვიგლსაც აზიანებს. ვისაც არა აქვს ცეჰეპატიტი ან ქრონიკული ჰეპატიტი, მისთვისაც კი საშიშია ღვიძლის მხრივ, ანუ ჰეპატოტოქსიურია ეს ვირუსი, კორონავირუსი გულისხმულია. და ვისაც ქრონიკული ჰეპატიტი აქვს და მითუმეტეს გართულებული, რა თქმა უნდა, მისთვის უფრო საშიშია. ანუ რისკ ჯგუფში ისინი არიან. სტაციონარში მკურნალობენ ასეთი ადამიანები. პროგრამის ფარგლებში არა, პროგრამა მაშინ იმ წუთში ვიწყებთ უბრალოდ იმ დახმარებას იმ ღვიძლის, ну, თავისთავად როგორც კი მე გაეწერება COVID ინფექციისგან გამოჯამთელდება, მე როგორ რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ პროგრამა არსებობს და ჩაერთოს, თუ აქვს ჰეპატიტი და ჩაერთოს და იმკურნალოს. და ბატონ კახა, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პრევენცია, ზოგადად ნებისმიერ დაავადების დროს. ხო, თქვენ ბძანეთ ახლა საუბრისას, რომ ჩვენ ჩვენი პირადი მოხმარების ნივთები, ჰიგიენურ ნივთებს გულისხმობთ, ჩვენ ჩვენი უნდა გვქონდეს, მაგრამ აი კიდევ რა საპრევენციო ღონისძიებები შეიძლება ჩაატაროს ადამიანმა, რომ მაქსიმალურად თავი დაიცვას ცეჰეპატიტისგან? სამწუხაროდ ვაქცინა ვირუსის საწინააღმდეგოდ არ არსებობს. ამისთვის პრევენციის ის დავიცვათ თავი აი სისხლიანი მანიპულაციებისგან და თუ აუცილებელია და ნუ ეს იქნება ოპერაცია, ეს იქნება სტომატოლოგიური ჩარევა, ნუ ნებისმიერი სხვა მანიპულაცია რომელიც სისხლთან არის დაკავშირებული, იგივე ფრჩხილების მანიკიური, პედიკიური, რომელსაც შეიძლება სისხლი უნდა იყოს, ერთჯერადი მოხმარების საგნები, იქ სადაც იკეთებ ან ან ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს შემოწმებული და სტერილიზებული, სტერილიზებული ის ყველა საგანი, რომელსაც სისხლთან ექნება შეხება. აი თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად მოწმდება ასეთი დაწესებულება? მოწმდება, ნამდვილად მაქვს ინფორმაცია, რომ ყველა დაწესებულება, სადაც კი შეიძლება სისხლიანი მანიპულაცია ჩატარდეს, მოწმდება. ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით რამდენიმე წელია ძალიან აქტიურად რეკომენდაციებს, რასაც ვერ ვიტყვით, ერთი 20 წლის წინ ახდებოდა ღმერთო. 20 არა, მე შემიძლია გითხრათ, 10 წლის წინაც კი ძალიან ნაკლებად ხდებოდა მსგავსი რაღაც. ბატონ კახა, ჩვენ ვიცით, რომ 2015 წლიდან არსებობს ეს ელიმინაციის პროგრამა, თუმცა ეს ალბათ უსასრულოდ არ გაგრძელდება, ხო? 25 წლამდე უნდა იყოს. 25 წლამდე. ამიტომ ძალიან დიდი დრო არ აქვს ადამიანებს იმისთვის, რომ აი მერე წავალ, თან ეს ჰეპატიტიც არის, ძლევა იმის საშუალებას, რომ შეიძლება ხვალდაზეგ ისე გართულდეს ეს მდგომარეობა. იმის გათვალისწინებით, რომ ეს პროგრამა ოდესღაც დასრულდება, რას მოუწოდებთ ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ ორჭოფობენ და ფიქრობენ, რომ აი ვიღაც მეზობლისგან ან ათესავისგან გაუგიათ, რომ აი ცეჰეპატიტის პროგრამაში თუ ჩაერთვები, ეს დაგემართება და ნუ რაღაცა ბოდიში. აი ეს ინფორმაცია, რომ რა არ დაემართება,
სწორედ იმ პაციენტების განმოდის, ვისაც უკვე გართულებული ქონდა. კი, ცეჰეპატიტისგან, ანუ ვირუსისგან განიკურნა. ვირუსი აღარა აქვს მას, აღარ მრავლდება მის ორგანიზმში ვირუსი, მაგრამ როგორც გითხარით, ის ციროზი და მსგავსი გართულებები შეუქცევადი პროცესია. ეს პროგრამა ამ შეუქცევად პროცესებს პროგრამა კი საერთოდ შეუძლებელია იმის შეჩერება. ანუ შეიძლება სიცოცხლის გახანგრძლივებაზეა საუბარი მხოლოდ მერე. და აქედან გამომდინარე, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს გართულებული, ვისაც გართულებული აქვს, მასაც რა თქმა უნდა ჭირდება ის გამოზიანებელი ფაქტორი, სევირუსის სახით რომ მოისპობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ვისაც არ აქვს გართულებული, არანაირი გვერდითი მოვლენა, ანუ ხო გეუბნებით, უამრავი ძალიან ბევრი პაციენტი პირადად მე მყავს გატარებული და ძალიან იშვიათად სრულად გამოჯამრთელებული. თან აი საოცარი შედეგებია. საოცარი შედეგები. სულ 2-3 პაციენტს ვიხსენებ, რომელსაც განმეორებითი მკურნალობა დაჭირდა. და ესეც პროგრამის ფარგლებში. პროგრამის ფარგლებში კი. ვისაც კი დაუფიქსირდება ყოველას პროგრამის ფარგლებში. ბატონო კახა, სქესი და ასაკი აქვს ამ პროგრამას, თუ აი ბავშვების შემთხვევაში შეუძლია? ბავშვების პროგრამას არა აქვს, მაგრამ ბავშვების შემთხვევაში ყოველთვის ბავშვის ორგანიზმი აკომპენსირებს, ну ეს ხა პირობითად ან ნათქვამი, მაგრამ აი 18 წლამდე არანაირი გართულება არ აქვს, ანუ ყოველ შემთხვევაში მეთვალყურეობის ქვეშ რა თქმა უნდა ყავს ყველა ბავშვი, მაგრამ პროგრამა არ ჭირდება მას ამ ეტაპზე და აი მერე უკვე როგორც კი ამ 18 წელს გადაწდება, ისევ გამოკლებოდა და იმის მიხედვით მერე დაჭირდება. და შეზღუდული რაოდენობა თუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩაერთოს. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც კი აღმოჩნდება ცეჰეპატიტი. ესე იგი საქართველოში გვაქვს პროგრამა სრულად უფასო, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩაერთოს ცეჰეპატიტისგან განიკურნოს, სიცოცხლე გაიხანგრძლივოს და მომართვიანობა მაინც არ არის იმდენი, რამდენსაც თქვენ ისურვებდით. რა თქმა უნდა. პარადოქსია. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტი. და ბატონ კახა, ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, მინდა კითხოთ, რა უნდა ვიცოდეთ ამ ვირუსის შესახებ, ცეჰეპატიტის შესახებ, რა უნდა ვიცოდეთ და რამდენად საშიშია ის ადამიანებისთვის? ანუ შეიძლება რომ ყოველ ჯერზე გადავდოთ და არ მივაქციოთ ყურადღებას, თუ სკრინინგის თვალსაზრისითაც შეგვიძლია ერთ დღეს მივიდეთ და უბრალოდ გამოვიკვლიოთ ჩვენი თავი. სკრინინგის თვალსაზრისით, ვინც კიდევ ერთხელ რისკის ჯგუფშია, უნდა გამოიკვლიოს, ვინც არ არის. ზოგადად ყველა ადამიანი 6 თვეში ერთხელ საკუთარ ჯანმრთელობას, ну, რაღაც დროს უნდა უთმობდეს, გამოიკვლიოს ამ იგივე ჰეპატიტებზე, ну, სხვადასხვა გამოკვლევები რამდენად ჯანმრთელია ადამიანი. რაც შეეხება თვითონ ამ ვირუსს, როგორც გითხარით, ეს ძირითადად უფრო არის ინტრავენური ნარკოტიკების მომხმარებლებში, ყველაზე ხშირი სექს მუშაკებში და ასე შემდეგ. ანუ ეს არის რისკ ჯგუფი. აი ვინც არის გამოიკვლიოს აუცილებლად. პროგრამა კიდევ ერთხელ ამ ფარსებს გრძელდება და ну შეუძლია იმკურნალოს. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს რომ თქვენი საუბრის მერე კიდევ თუ კი ვინმეს ეს პრობლემა აქვს აუცილებლად შემოგერთდებათ და პროგრამაში ჩაერთვება. ჩვენ ტელემაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი გახდათ ექიმი ჰეპატოლოგი კახა ჩომახიძე.